კოტე ყუბანეიშვილი მოგვთა საჩუქარი ოჰენრის საშუბაო მოთხრობის მიხედვით. სასწაულია ხომ შობის ღამე, რაც ადამიანს განწყობას უქმნის თავის გულის წურ საჩუქოს რამე და უკანასკნელს რაც კი აქვს ჩუქნის. ცხოვრობდა ქვეყნად ღარიბი წყვილი, ეძღვნა ციცოცხლე ვისაც ღმერთისთვის და რადგან ჯერ მათ არ ყავდა ჩვილი, ჭკუას კარგავდნენ ერთმანეთისთვის. განაუქროთ და ძვირფასი თვლებინათვის საგანი იყო თან მათი. ქალს ჰქონდა ძალზე ლამაზი თმები. კაცს კი მამისგან ოქროს საათი. ტრადიციათა ჩვეუდად დაცვა, რომელც სიყვარულს ეშალა ფრთები, გაყიდა ოქროს საათი კაცმა. ქალმა კი თავის ლამაზი თმები. მოდით ამ ამბავს მოკლეზე ჩავჭრი, ეჭვი რომ მოსპო აურაცხელი, ცოლმა უყიდა ქმარს ოქროს ჯაჭვი, ქმარმა ძვირფასი ცოლს სავარცხელი. მიუხედავად ყველაფერ ამის, მაინც არაცდა წყვილს სიხარული, და რადგანაც სწორედ იმ შობის ღამეს დაიმსახურეს მათ სიყვარული. განა გულისთვის რამის მოგების, ფული ხომ მიჯნურს არ ენაღვლება. ეს საჩუქარი გახდათ მოგვების უკანასკნელი სხვისთვის გაღება. და ტრადიციად შექმნეს მოგვებმა, რაც არასოდეს არ გაუქმდება. ქრისტიანებსაც ჩვევად მოგვება, ერთი მეორის დასაჩუქრება. სანამ ღმერთია მაღლა მოწყალე, დამეც დიდებას მისას ვღერივარ, თუ მიყვარს, ნიშნავს რომ ვარ ცოცხალი. და როცა გავცემ, ბედნიერი ვარ. არც სიყვარული და არც დიდება ამ ქვეყნად ფულით არ იყიდება, რადგან ჭირდება ღმერთს მსახურება, რომელსაც უნდა დამსახურება. ესეც ძღვენი საშობაო თქვენთვის კოტემ რაც შობაო. მოგილოცავთ კოტემ შობა და ეს ლექსი თქვენთვის შობა.